ხარისი? ბავშვები სად მივდივართ? სალომეს! სალომეს დაბადების დღეზე! და მიულოცოთ ახლა დაბადების დღე და ბევრი ბევრი ვიმხიარულოთ, ხა? ხო. ძალიან ბევრი. იუჰუ! წამოდით ახლა მიულოცოთ. ეს არ მოდის. არა. გაჭედილია. აი მე. მოდი. დაველოდოთ აბა ერთი წუთი თორა და ფეხით ავიდოთ. და მიულოცოთ დაბადების დღე. იუჰუ! პრივეტ! პრივეტ! გილოცავთ! დაიწყეთ. სალომეს! დაიწყეთ. ლამაზი ხარ და დრიალდი. მოდი, ჩემოდი. იუჰუ! სანო როგორ მიხდება? ჩემი დიდი ლამაზი გოგო. მოდი ჩემო გოგო. აი შენ. დუდუდუ. გიროც. დუდუდუ. ლამაზი ხარ, ქალო, ლამაზი ხარ. შეხოთ გაიზარდე რაღაცნაირად. კი, აი ეს ის. აბა მიდი, დადრიალდი. ეს რომ მომდაფრე. როგორ გიხდება? სალს. აურა თანამების პრობლემა. აი და კარგად გაქვს, მოდრიალდი. აი მე, დიდი გოგო სამით ხარ, ძალიან გიხდება, ძალიან მიხარია. დედს. მოგეწონა? კი, ძალით. ძალიან კარგი. და მაგრამ გორი ვინო გვაქ თეונה მასხავ შედა სასე ანათია მიდი შენ დაასხი ერთი ხელით ვერ მიღებ ისე მოიცან მოიცან ჯერ თეונה ძალიან სასე მერე ჩემი გასხი აი ხო გითხარი დუდურუდუ არაუშავს როგორ არაუშავს და გესა აბა кай ხადე მაშინ ეგრევე სალომე ლაგი ძირსარა. მე როგორ გამიხარდა რომ კარგათ აქ. ნერვიულობდი, დარდობდი. ვეცი სამერტი ძამი. ეს რა არის სალომე? ბრავო. ბავშვებო, დადით თამაშეთ თქვენ, ხო? მეორე მხრიდან უნდა განმოაწრიო. მოდი ლევანი. Hello. Levani. La pushka ara. Me bushtebits mindoda, mara arsandani qinema. Odi afa khlo mitani kubis to. Araferi ar mogiva. Ai, ara etqoba sari. Mitani. Salo gagimorjis mama. Gagimarjo. Toba he, karga tokosa. Paparazzi. Salo gagimarjo. Gagimarjo, salo. Didi gogo gaizarde. ჯანმრთელი ბედნიერი. აა, გადავარდა. აბა ჯერ ყავით დავიწყოთ ხო? იუ ჯავარდი ქალაქად. ნიშნები ხარ. და ხარ ჯაფალა ქადავა ხო? როგორ აღარ გისხია გოგო? როგორ მოგივიდა? მე ლამაზი გოგო, ლამაზი გოგო. აღარ გინდა? დალევდი კიდე. არა. ბლოგერია შეიძლება. დასტანცი. მასა თუ ეგეცი ცოტა. ვინმე შენ მოიწონა ის ის ქავსარა? ბავშვებო, აბა მომხედე? ანა. ო! ანა. ჰელო. დედა ბავშვი იჯახის? არა, ცუდი სიტყვა აშო არ დიდი. ო, არ არის ცუდი სიტყვა. ზად აშო. მანი აშო. მანი აშო. ჰელო. ნატალი გამაჯობა. ჰელო. ხედა მიქნი. იუტუბერი ანა. ვლოგი. მე კიდე ტორტის გავჭიროთ ხო? კი. ბატონო, რომელი ხარ? ლალა მათია. ეა, შენი ძახი. ჰელო. ჰელო. მე რა ნაგეცები გასინჯე თეონამ თქვა გასინჯოსო და მითხრასო კარგიაო თუ არაო? აუ ნაგეცები მინდა. ოკეი. კარგი აღო. დადე თუ გინდა და სხვა რამე აიღე. კარგი აღო. კიდე აია. კარგი დადე. დადე თავი. აია. კარგია? ო. ძალიან კარგი. ბატონო. კარგია, მაგრამ ცხელია მაინც. კაი, დაუბერე მას ვერ აიღე ციცკა. არ მოდის და რა უქნათ? როგორ შეიძლება მე ეს სტუმარი სალომესი მოვიდა და მაშინ ისე დაგებადეჟებია გვერდში რომ დაჯდებოდა. არ ზენ სტუმარი. არ ვიცოდით თუ არ დაჯდებოდა თორე. კი. გამომდიდეთ და დაჯდეთ. როგორ შეიძლება
ესე ეგრე სიცხვილია. Salome. Aha.